ეს მირვანალ ორი ბედნიერება სამი იღბალი ოთხი შედევრი ხუთი წარმატება ექვსი ოცნება შვიდი ლეგენდა რვა უსასრულობა ცხრა ხასიათი ათი მიზანი თერთმეტი იმედი თხუთმეტი გუნდი 16 სურვილები 17 ახალი შეხვედრები 18 უფლება 19 შთაგონება 20 ეს თავისუფლება შენთვის ეს არის ულიმიტო ზარები ყველა ქსელზე ულიმიტო SMS-ები და ულიმიტო ინტერნეტი მხოლოდ 20 ლარად აქტივაციისთვის აგრეთვე ფიფკი 100 ფიფკი 250 დიეზი ჩვენ ვამარცხებთ ფასებს ბილაინი ყოველთვის ყველაზე დაბალი ფასი